Tamam, acaba tekrar JavaScript üstü de Google Trill nomer edilir o. Ama bir de Google Trill şahsızdan global olur da lokal olur çula debi. Bir örnek şey çula deyir aris global olur. Roca funksiyaya biz garip etkiler ve mağal da duruyoruz da çıkım neydi? Variables and çula. Ubral JavaScript'çi, JavaScript file'çi. Ეს არის გლობალური, რადგან ყველა ფუნქციიდან შეიძლება ამ ცვლადის გამოყენება. Radgan es globaluri tsvladia, am funktsia sheuzle es gamoiqenos da rodisats funktsia es gamoidan ekranze. Gamochteba sakhel. Magram es tu magalitistvis funktsia sheve ikneba. Kholod am funktsia sheuzlea am tsvladis gamoqeneba da lokalurad tsvleba. Lokaluria is tsvladits, romelsats akvknet, magalitad ორი ცვლადი შევქმნათ ახლა, რომელიც არის პარამეტრებში ჩასმული. და ეს ორი ცვლადი, როგორც ეს ცვლადი არის ლოკალური ამ ფუნქციისთვის. ღირებულებები მოვთითოთ ამას მაგალითად პირველი იყოს 1-იანი, 5-იანი, მეორე 5-იანი. და ასევე გამოვიტანოთ. სახელი და ცვლადების ჯამი. ანუ 6-იანი. Ამ ფუნქციაში კიდევ ერთ ფუნქციას თუ შევქმნით და გვინდა მაგალითად ცვლადის გამოყენება აქ რაიმეს. მაგალითად გვინდა რომ სახელი აქაც გამოვიდანოთ, ცადოთ. ეს უკვე აღარ გამოიტანა. ნახოთ კონსოლში რა ხდება. Second is not defined. ანუ second-ს ვერ ხედავს, თვითონ ფუნქციას ვერ ხედავს, სადაც ფუნქციის შიგნით თქოს. ანუ ლოკალური ფუნქცია არის ეს. და აქედან ვერ ხედავთ ამ ფუნქციას. ანუ ეს უნდა გავუშვათ ამ ფუნქციაში ვე. თუ გინდა რომ გამოვიტანოთ. ანუ ახლა ამ კოდის მეშვეობით რა მოხდება? Pirol rikşi, ratma onda first funksiyası uşuvet, gire bu lebe psulatsalat ertiyans da xutiyans am ortsulats. Şemdeg es funksiya uşuvet, stavis kodz. Gamoitas ekranze ais, anu am tsulats. Da gamoitas ekranze ortsulats, ai am ors, amis amat jams. Da şemdeg ai amas uşuvet. Romel saris, mis takomde varem şkopi lokalur funksiya. Da gamoaks kide verti saheli. Ეს ეხლა უნდა იმუშაოს. როგორც ხედავთ, მეორე სახელიც გამოიტანა. ახლიდან დავიწყოთ. ახლა კიდევ ერთ რაღაც საუხსნე. შევქმნით სამი ცვლადი ფუნქციაში. ეხლა რა მოხდება? პირველ რიგში შევქმნით სამი ცვლადი. ამ ცვლადებს მივანიჭეთ ღირებულება 1, 2, 2-იანი და 3-იანი. და პირველი ხაზი არის გამოიტანს სათითაო და 1-იანს, 2-იანს და 3-იანს, ხოლო მეორე ხაზით ამათ ჯამს გამოიტანს. მაგრამ, ნუ, ჯერ ნახოთ რა მოხდება. 1, 2, 3 გამოიტანს და 6-ის გამოიტანს, ნუ მაგათ ჯამს. შეგვიძლია ასევე მივუთეთ HTML-ის კოდი, მაგრამ უნდა ჩავსვათ ბრჭყალებში. თუ ბრჭყალებში ჩავსვათ HTML-ის კოდს,
JavaScript აღი ხვსამას როგორც HTML-ს და არა როგორც text-ს. როგორც ეს არის break-ი, ანუ ხაზის გადმოტანა, ნახოთ თუ იმუშავა. არ იმუშავა. წინით გამოვტოვოთ. როგორც ხედავთ, მეორე ხაზზე გადმოიტანა 6-იანი, ანუ ჯამი. Ანუ ეხლა რა მოხდება თუ მაგალითად მესამეს არ მეუთითებთ, მარტო ორის ღირებულებას მოთითა და C იქნება ცარიელი. Ცულადი. Ნახოთ. როგორც ხედავთ, წერია. None, ანუ პასუხი არ გაქვცა, არის ის რა არის. Მაგრამ გვაქვს 1-იანი და 2-იანი. მესამე არის undefined, ანუ მითითებული არ გვაქვს ციფრი არაფერი. Ამ დროს შეგვიძლია პირდაპირ ცულადშივე მეუთოთ რას უდრის. Და ხო უკვე მოგცა 1 2 1 და 4-იანი ამათი ჯამი. მაგრამ თუ დაუშვათ აქ კიდევ გვინდა რომ მივუთითოთ მაგალითად 5-იანი რა მოხდება? ეს ისე 5-იანი გახდება და პასუხს მოგცეს ამათ ჯამს. ანუ როდესაც ესეთ ცვლადებს ვაკეთებთ და იმის შანსი არის რომ ყველა ღირებულება არ გვექნება მითითებული, შეგვიძლია დროებითი ღირებულებები მივუთითოთ აქ, რომ პრობლემა არ შეიქმნას კოდში. Tu da uşat da gireb არიღო. Şeyuzlak ertis mager 0 იყოს, რადგან მხოლოდ ორის ჯამი მაინც გვაჩვენოს. Ეხა იქნება მაგალითად თუ აქ ამას არ მიუთითებთ. S as plus b plus c. Ანუ ერთს მივადოთ, ორი მივადოთ, არაფერი, 0. Და ეს არის სამი. Ეს არის ნუ ლოკალური და გლობალური ცვლადები. Თუ რა თქმა უნდა დაგეხმართთ მოგეწონათ ეს ვიდეო. Გამოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში ხოთ რამე.